ეს გაკეთება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აქ დასამალი არაფერი არ არის. ეს არის ხელშეკრულება, რომელიც 1995 წლიდან ყოველწლიურად ფორმდებოდა და შარშან ამ დასრულდა ხელშეკრულება და საკმაოდ ძალიან ძიმე მოლაპარაკება იყო, რომელსაც ჩვენ გარკვეული დროის განმავლობაში ვაწარმოებდით. თუმცა შეთანხმება, რომელიც იქნა მიღწეული, თქვენ იცით შინაარსობრივად, რომ გატარების საფასურს ჩვენ ვიღებდით ბუნებრივი აირის სახით, ანუ მთლიანი გატარებული მოცულობის 10%-ს და ეხა გადავედით ფინანსურ ანაზღაურებაზე. ჩვენ ორი მიმართულებით ოპონენტები გვაბრალებდნენ იმას, რომ უფრო დამოკიდებულები გავხდით რუსულ გაზზე, რაც არის ძალიან დიდი ტყუილი. დღეს 95% ჩვენ ვართ დამოკიდებული აზერბაიჯანულ გაზზე, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებზე. ასევე ჩვენ ვიღებთ ბუნებრივ აირს შახტენიზის კონსორციუმიდან და ასევე მინდა ამასთან დაკავშირებით კიდე ხაზი გავუსვა იმას, რომ შახტენიზის მეორე ფაზა დასასრულს უახლოვდება და მე ვფიქრობ 2019 წლისთვის უკვე დასრულებული იქნება, ანუ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა იმისა, რომ კიდე დამატებითი მოცულობები მივიღოთ ბუნებრივი აირი, რომელიც ჩვენ ტერიტორიაზე გაივლის. დაახლოებით 2 მილიარდი ხარჯება საქართველოში ამ პროექტის განხორციელებისათვის, მთლიანად პროექტი 25 მილიარდი ჩდება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ როდესაც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს პირობები მოგვეწერა ამ პირობებზე ხელი, მომავალ წელს გეგმავთ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას, ეს არის გასაცავი. ანუ ორწლიანი ხელშეკრულება, რომელიც გაფორმდა გაზპრომთან, ჩვენ ორი წლის შემდეგ, ანუ მომავალ წელს 2018 წელს არის ბოლო წელი, 2019-ისთვის უფრო მომზადებულები შევხვდებით, ანუ თავიდან მოგვიწევს მოლაპარაკების დაწყება, უფრო მომზადებულები ვიქნებით, რადგან გვექნება დამატებითი ბუნებრივი აირი, რომელიც შახტენიზის მეორე ფაზიდან მივიღებთ და გვექნება ჩვენი საკუთარი გასაცავი. დღეს ჩვენ გვაქვს პრობლემა იმასთან დაკავშირებით, რომ სამთარში უფრო მეტია მოხმარება ვიდრე ზაფხულში, სერიოზული დისბალანსია. ამაში ვიხდით დამატებით ფულს, უხდით სოკარს, რომ ეს დისბალანსი დაგვიბალანსოს და როდესაც გასაცავი აშენდება, ეს პრობლემა საერთოდ მოხსნილი იქნება, უფრო მყარად შევხვდებით ჩვენ გაზპრომს მოლაპარაკების მაგიდაზე, როდესაც დაუჯდებით და შესაბამისად მინისტრი ვინც იქნება შემდგომი, უფრო გამართული იქნება ამ მოლაპარაკებებში. და ეს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ როდესაც გაზპრომის მოლაპარაკება მიდიოდა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ გაზპრომის ხელშეკრულება. ჩვენ აქ ძალიან სხვა მიმართულებებითაც უყურებდით იმ ურთიერთობას, რაც დღეს ეკონომიკურ ჭრილში გვაქვს რუსეთთან. ანუ ამ ხელშეკრულების ვერ მოლაპარაკებით ან ხელშეკრულების ხელმოწერა რომ ვერ მოხდარიყო, ძალიან დიდი საფრთხეები უდგებოდა სხვა მიმართულებებსაც, იგივე საქართველოში წარმოებულ პროდუქტებს, რომელიც გადის რუსულ ბაზარზე და ასე შემდეგ. ეხა არ დავკონკრეტდები, მე უბრალოდ ერთს ვიტყვი იმას, რომ მე დღეს ვარ ხელისუფლებაში ჩემ გუნდთან ერთად და ჩვენ პასუხისგებლები ვართ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე და იმ გადაწყვეტილებებზე, რომელსაც ვიღებთ. ჩვენ გვაქვს სახელმწიფოებრივი აზროვნება და გადაწყვეტილება, რომელიც იქნება მიღებული და არის მიღებული, ყოველთვის ქვეყნის ინტერესები არის მაქსიმალურად გათვალისწინებული გადაწყვეტილება. კიდევ მინდა რომ მოვასწრო ორი კითხვა და დაგემშვიდობებით. ეს არის თემები: კურცხელი და ფეხბურთის ფედერაციის არჩევნები. გეკითხებით რა